მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში გთავაზობთ მერვე კლასის მე-12 გვერდის მასალას. პირველ რიგში წავიკითხოთ ტექსტი, ტექსტის წინაპირობა ვთარგმნოთ და შემდეგ წავიკითხოთ ტექსტი და ტექსტიც ვთარგმნოთ. იმედია მომყვებით და თუ ახალი მსმენელი ხართ, მოიწონეთ ჩვენი არხი, გამოიწერეთ იგი ზარისხილაკით, რომ ყველა შეტყობინება მიიღოთ. გაუზიარეთ მას, ვისაც სჭირდება ყველაზე ძალიან, რომ მოემზადოს ინგლისურში სახლიდან გაუსვლელად და ამავდროულად დაგუჭირეთ მხარი ლაიქების სახით. დავიწყოთ. Reading. საკითხავი მასალა. Amy is a new student at school. Amy ახალი მოსწავლეა სკოლაში. She is sitting in her room and preparing a poster with the title All About Me for the school yearbook. იგი ზის თავის ოთახში და ამზადებს პოსტერს სახელწოდებით ყველაფერი ჩემს შესახებ სკოლის წლის წიგნისთვის. Use the following words and expressions to complete her composition orally. გამოიყენეთ შემდეგი სიტყვები და განმარტებები, რომ დაასრულოთ მისი მოთხრობა ზეპირად. Feel down. გახსოვთ უგუნებოდ ყოფნა. Competitive. შეჯიბრის მოყვარული. Fashion conscious. მოდას მიმდევარი. Hangouts, საყვარელი ადგილი ან შეხვედრის ადგილი. წავიკითხოთ ტექსტი All About Me, ყველაფერი ჩემს შესახებ. I don't know where to begin. არ ვიცი საიდან დავიწყო. Because I don't like talking about myself, იმიტომ რომ არ მეყვარს ჩემს შესახებ საუბარი. I don't fit in any group. მე ვერ ვეგუები, ვერ ვეწყობი. ვერცერთ ჯგუფს, especially the popular ones, განსაკუთრებით პოპულარულებს. I'm not fashion conscious, აი აქ უნდა ჩავსვათ. მე არ ვარ მოდას აყოლილი, because I don't think much about clothes, იმიტომ რომ მე არ ფიქრობ ბევრს ტანსაცმლის შესახებ. I just wear that's what's comfortable. So I guess preps would look down on me. მე მხოლოდ მაცვია, რაც კომფორტულია. ასე რომ, ხვდები მუდმივად საკუთარ გარეგნობაზე მზრუნველი, ზემოდან დამყურებდნენ მე. My mom thinks I spend too much time in front of the computer. დედაჩემი ფიქრობს, რომ ზედმეტად ბევრ დროს ვატარებ კომპიუტერის წინ. But I only use it for school work and chatting. მაგრამ მე მხოლოდ ვიყენებ მას სკოლის სამუშაოსათვის და სასაუბროდ. Anyway, she always says I should go out more. Minds, ან ნებისმიერ შემთხვევაში იგი ყოველთვის ამბობს, რომ მე სასურველია უფრო მეტად გავიდე გარეთ. I love classical music. მე მიყვარს კლასიკური მუსიკა. Whenever I feel down, აი აქაც უნდა ჩავსვათ, feel down, I play the piano. როდესაც თავს უგუნებოდ გრძნობ, მე ვუკრავ პიანინოზე. I also like dancing. მე აგრეთვე მიყვარს ცეკვა. But I have absolutely no talent for it. მაგრამ აბსოლუტურად არ მაქვს ტალანტი მასში. I guess hip-hoppers wouldn't like to see me in their dance group. ხვდები, რომ ჰიპ-ჰოპერები არ ისურვებდნენ დამინახონ მე თავიანთ საცეკვაო ჯგუფში. And let's not forget my reading. და გთხოვთ, და მოდით, ნუ დაივიწყებთ ჩემს კითხვას. I read tons of books. მე ტონობით წიგნს ვკითხულობ. And they are not just for my English class. და ისინი არ არიან მხოლოდ ჩემი ინგლისურის გაკვეთილებიდან. ანუ ისინი არ ეხებიან მხოლოდ ჩემს ინგლისურის გაკვეთილებს. That's why libraries are my favorite hangouts. აი აქაც უნდა ჩავსვათ hangouts. სწორედ ამიტომ ბიბლიოთეკები არის ჩემი საყვარელი ადგილები. My dad thinks I should do some sports. მამა ჩემი ფიქრობს, რომ მე უნდა დავკავდე რომელიმე სპორტით. But I'm really not much of an athlete. მაგრამ მე ნამდვილად არ ვარ
the athlete, and I hate PE. Damim zus piskultura. Other than that, school is not a problem for me. Amas karta, school ar aris problema chemtvis. Although I'm not ambitious and ayakatsunda chausat sitqa competitive like high flyers. Mash agritve an tundats mi ar var ambitsiuri da gasot albat high flyer adamiani didi ambitsiebit ano ar var shejibris moqvaruli adamiani მაღალი ამბიციების ადამიანების მსგავსად. I'm excellent at chemistry, but history gives me a headache. მე წარმატებული ვარ ქიმიაში, მაგრამ ისტორია თავს მოტკიებს. I never speak up in class. არასოდეს ვლაპარაკობ მომაღლა კლასში. So who would want me on the debate team? ასე რომ, ვინ მომისურვებს მე თავიანთ სადებატო ჯგუფში? I'm such a boring person. Me iseti mosatsqeni pirovneba var. Thank God I have sugar. Madloba upalo. Me mqavs sugari, anu shakaro, zagli qavs aseti sakhelat. I always talk to him. Me qoltvis vesaubrebi mas. I tell him all my secrets. Me vuqvebi mas qela chems aidumlos. And he is always there for me. Da igets qoltvis adgilzia chemtvis. Dogs are great friends, aren't they? Ძაღლები დიდებული მეგობრები არიან, ასე არა? ნახოთ ახლა ჩვენი L დავალება რას გვეუბნება. Which of the following teenage group does the mention in the competition? Does she have anything in common with them? What does Amy think her problem is? Რომელი მომდენო თინეიჯერული ჯგუფი მონაწილეობს კონკურსში, მის კონკურსში, ან იგულისხმა მან თავის მოთხრობაში უკაცრავად composition, not competition. Შემდეგ მას ყველაფერი აქვს ვინმესთან საერთო მას. What does Amy think her problem is? Რას ფიქრობს Amy-ს, რა პრობლემა აქვს? აი აქაც მოცემული გვაქვს პასუხები. Preps, punk rockers, computer geeks, hip hoppers, emos, athletes, high flyers, heavy metal fans. თან აქ გვეუბნებიან და გვიწერენ ამ სიტყვებს, რადგან ახალი სიტყვებია და უნდათ რომ კარგად შევიმიცნოთ და დავიმახსოვროთ. Ну, ალბათ ხვდებით პასუხებს. ეს გახლავთ preps, გახლავთ hip hoppers, რაც ნახსენები იყო, athletes and high flyers. That's all. Სულ ეს არის. იმედი ამ გამოგადგათ ჩემი ექსპრონტად ჩაწერილი ვიდეო, გაუზიარეთ სხვებსაც და დაგვიჭირეთ მხარი. მოიწონეთ ვიდეოები.